ბაზმის სიღრმეში მწვერვალ ჩაგინის 4370 მეტრია ფენა. ფონზე ის არის აი უკან რასაც ხედავ ჭალადიდის მყინვარი, აი ფონი არის. ჭალადიდის მყინვარი? დიახ, საერთოდ ვაგრძელებთ მოგზაურობას. მომყევით. ჩვენ ახლა მივახალოთ მდინარეების შესართავებს, თქვენკენ არის 200 მეტრის მოშორებით. ჩვენ შევხვდებით ეკოკლუბ შპანდაუს. ანუ სამხედრო. ფორტს, საიდანაც ავიღებთ დელს, მასკს და გავუკეთებთ გზას. რა, ჩემი ხმა არ იქნება მერე. რატო არ იქნება? მთავარია თქვენ გესმით. არა, იქნება, იქნება. ყველაფერი აღარ ხელზე რაღაცა მტერი მაჯდა და მე მგონი გაემოცი გადაადო და ისე. მე არ მე რა. ვითომ მე ვბოდიარებ და კაი მივიდა რა, ხო მე? ხო, ვითომ ჩვენ მღერი ვართ. ცოტა მოიდი. ავი თა თოვლი. შენ გაცი. მე ვიღაცის ვისიც იქ მაქი არ ვიცი. აუ ამ ტელეფონს ხო ვახტის ვის გასციხი? აი გავანდახე, გადამი. მაჩვენე? თამუნასია მგონი. ტელეფონი. არა ჩემი ციფრი სხვას აქვს. It's okay, it's okay. არ გამოჩნდა კარგი. მაშინ დააჯერე. ჩანს, მაგრამ ისე რა. წელები ვარ. განწია კიდე რა. დააჯერე მაშინ. კი, ყველაფერი იმას მაქვს აღწერილი. აქ რა შედეგას ისე წერია. კი, ყველაფერი ამის მერე ეს ნაბიჯი გადადგი, ჯერ მარჯვენა გადადგი. ჯერ არ დავღრივლათ. თუმცა წინა დავიღლებ, იმიტომ რომ კიდე ბევრი გზა გვაქვს მასამდე, კიდევ გავიღლებ. რო ვიცი. ჰა, ამ ორი დღით ჯამ გავაკეთო. მშვენიერი გზაა. დამიწყო ლარჯღვა. 1.40 არ შეხვდები. ხსენების. დეტალურად ახსენი რა ადგილას იმყოფებით. აა, დეტალურად? ოღონდ მალე. ვსო, ერთი კაი, კაი, კაი.